გურიის რეგიონში ბაღებისა და სკოლების სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ამ დროისათვის ოზურგეთში სარეაბილიტაციო სამუშაოები ნომერ 1 საჯარო სკოლაში მიმდინარეობს, სადაც ინოვაციების ცენტრიც აშენდება. ქალაქ ოზურგეთის ნომერ 1 საჯარო სკოლის სარეაბილიტაციო და გარე სპორტული მოედნის მოწყობის სამუშაოები დასრულების ფაზაშია. პროექტის ღირებულება კი 3.200.000 ლარში ადგენს. ოზურგეთის ნომერ 1 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე ასევე ინოვაციური ცენტრის პროექტირება, მშენებლობა განხორციელდება. პროექტის სავარაუდო ღირებულება 450.000 ლარი იქნება. ამასთან ერთად განხორციელდება საჯარო სკოლის დაწყებითი კორპუსის სრული რეაბილიტაციაც. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ერთ-ერთი უძველესი 75 წლიანი ოზურგეთის ნომერ 1 საჯარო სკოლაში ეს პროექტი ხორციელდება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ჩვენი ძალიან გამორჩეული და ღირსეული კურსდამთავრებულის პარლამენტის თავმჯდომარის ბატონ არჩილ თალაკვაძის პატრონაჟით. სამუშაოები დასრულდება ნოემბრის ბოლოს, შემდეგ ველოდებით ახალ ინვენტარს სასკოლო ავეჯს და სრულად განახლებული მეორე სემესტრიდან იანვრიდან შეუდგებით სწავლას ამ განახლებულ კორპუსში. რაც შეეხება ძველ შენობას, სადაც ახლა მიმდინარეობს სასწავლო პროცესი, იქ აქ გადმოსვლის შემდეგ დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე სკოლის ეზოში შენდება თანამედროვე ინოვაციების ცენტრი, ტექნოპარკი, რომელიც მოემსახურება არამარტო პირველ სკოლელ ბავშვებს, არამედ მთელი გურიის რეგიონის ახალგაზრდობას და იქნება სრული კომპლექსი ერთი საგანმანათლებლო კერა ქალაქ ოზურგეთში.